სალამ მეგობრებო ყველას, დღეს გვექნება ბევრისთვის საინტერესო ვიდეო. ამ ვიდეოში განვიხილავ ახლა უშუალოდ ჩემს დახურულ ჯგუფს, რაც შეეხება ბინარულ ოპციონებს, ეს არის სრულიად უფასო ჯგუფი და აქ შეგიძლიათ გადმოხვიდეთ ჩვეულებრივად. წინა ვიდეო შეგიძლიათ უყუროთ და იმ ვიდეოში არის ვრცლად თუ როგორ დავრეგისტრირდეთ და როგორ გავაკეთოთ და როგორ მოხვდეთ ჩვენს დახურულ ჯგუფში. შესაბამისად, ეხლა გაჩვენებთ როგორ ხდება ვაჭრობა დახურულ ჯგუფში, როგორ ჯერჯერობით არ არის ვაჭრობა, როცა ხალხი შემოვა დაიწყება ვაჭრობაც. დღეს არის 19 რიცხვი, მეოთხე თვე, ანუ 2026 წელი, 19 2019 აპრილი 2026 წელი. მოდი ეხლა ვნახოთ თუ როგორ იქნება ხოლმე ვაჭრობა ამ შემთხვევაში, აი ამ ვალუტაზე ვართ, მოდი ამას ეხლა დავაკოპირებ, თუ არ კოპირდება, პირდაპირ სახელით ჩავწერ, ანუ AUD CAD, ხო? ვწერ მე სიტყვაზე AUD CAD ვამზადებთ ერთ წუთზე. AUD CAD ვამზადებთ ერთ წუთზე. ეს ახლა უშუალოდ თვითონ დასატესტად ვდებ, თორე აქ ახლა ერთ წუთზე, უშუალოდ ერთ წუთზე არ არის აუცილებელი რომ ერთ წუთზე იყოს მცვანები, შეიძლება 10 წუთზეც კი იყოს და 20 წუთზეც, შეიძლება 5 წუთზე. გააჩნია რა სიგნალები იქნება ხოლმე დახურულ ჯგუფში. აი აქ გადმოვრთოთ ერთ წუთზე. და აი ამ შემთხვევაში მოდით ახლა ჩვენ დავდოთ ზემოთ წასვლაზე. დაღმავალი ტრენდი არის და ჩვენ მაინც ზემოთ წასვლაზე ვდებთ, მაგრამ უშუალოდ ის მინდა გაჩვენოთ თუ როგორ, ასე ვთქვათ, როგორ დაიდება სიგნალები. ახლა დავწერ ისევ AUD CAD, დავაკოპიროთ AUD CAD, ერთი წუთი ზემოთ. ერთი წუთი ზემოთ. ამის შემდეგ უკვე გადავალ მეც და ამის შემდეგ შევალ მეც ფსონში. და ეხლა ძალიან კარგ ადგილას დავდებით ფსონი, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, დაღმავალი ტრენდის უკვე ქვედა ხაზთან არის. და ეს დაღმავალი ტრენდი მოდი მოგინიშნებთ თქვენ. ეს რა თქმა უნდა აუცილებელი არ არის რომ პლუსი იყოს. აი ეხლა არის კარგ ადგილას რომ ზემოთ შესვლაზე განახორციელო ფსონი. ეს არის დაღმავალი ტრენდი, რომელშიც მოძრაობდა ფასი. შესაბამისად, აი აქ კარგი იქნებოდა ქვემოთ წამოსვლაზე, აქაც კარგი იქნებოდა ქვემოთ წამოსვლაზე, აქაც ქვემოთ წამოსვლაზე კარგი იქნებოდა, აი აქედან და აქედან შეგვეძლო დაგვედო ფსონები ზემოთ წასვლაზე, აქედანაც შეიძლება ფსონი დავდოთ ზემოთ წასვლაზე, მაგრამ რა თქმა უნდა დაღმავალი ტრენდი როცა არის, ჯობია ფსონები დადო დაბლა წამოსვლაზე. ეს ახლა პლუსი დიდი ალბათობით არ იქნება, მაგრამ ეს უშუალოდ არის განხილვა თუ როგორ იქნება სიგნალები. აქ რამე განსაკუთრებული ანალიზი არ გამიკეთებია ეხლა, უბრალოდ თქვენ თვითონ ნახეთ რაც გავაკეთე რა. და როგორ, ასე ვთქვათ, გამოვა სიგნალები. ეგ მინდოდა უბრალოდ მეჩვენებინა. აი როცა ფსონის დასასრული იქნება, დავსკრინავ მეც და დავდებ ფსონის რეზულტატს. დავდებ ფსონის რეზულტატს აი აქ და დავაწერთ მინუსი. და ასე გამოვა სიგნალები დახურულ ჯგუფში. შემდეგ სხვა ვალუტას ავირჩევთ, ან რომელიმე ვალუტას, რომელსაც ავირჩევთ, ჯერ იქნება ვამზადებთ, რამდენ დროზე ვამზადებ. შემდეგ იქნება შევდივართ აი აქ, ზემოთ თუ ქვემოთ, დააკვირდით ხოლმე ყველაფერს და ამის შემდეგ მეც შევალ ხოლმე, როცა დავდებ სიგნალს. შესაბამისად ასეთი მიმდევრობა გვექნება დახურულ ჯგუფში, რომ მოხვდეთ დახურულ ჯგუფში უკვე თქვენ იცით რა უნდა გააკეთოთ. შეხვიდეთ ტრადინვესტის Facebook გვერდზე, მომწეროთ შეტყობინებებში მიმიღე დახურულ ჯგუფში, შემდეგ მოგივათ ინსტრუქცია თუ როგორ უნდა მოხვდეთ დახურულ ჯგუფში, გააკეთებთ მაგ ინსტრუქციას და შეასრულებთ იმ მოთხოვნებს, რომელიც მექნება, მოთხოვნები იქნება უშუალოდ ჩემი ლინკით რო დარეგისტრირდეთ დახურულ ჯგუფზე, უფრო სწორად ბინარულ ოპციონებზე, ანუ დახურულ ჯგუფში რომ მიგიღებთ, ჩემი ლინკით უნდა იყოთ დარეგისტრირებული და შესაბამისად ამის მერე მიგიღებთ დახურულ ჯგუფში. მოკლედ, ნახვამდის, დაგემშვიდობებით დღევანდელ ვიდეოზე ამ ეტაპზე. ნახვამდის, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ, სადაც არ უნდა იყოთ და რა ვიცი. ნახვამდის მოკლედ რა. გამოიწერეთ აუცილებლად არხი ტრადინვესტი YouTube-ზე, ჩართეთ აუცილებლად სარეზღი ლაქიც, რომ არ გამოტოვოთ სხვა ვიდეოები, რომლებიც მომავალში გამოვლიან არხზე და გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს ყველას, სადაც არ უნდა იყოთ. კარგად..